საღამოში დობისა მოგესალმებით. ჩემო საყვარლო ქართველები, ჩემო საქართველო. მოგესალმებით ამჯერად ემიგრანტი იტალიიდან. მთელი სულითა და გულით უერთდები და გულშემატკივრობ საქართველოში მიმდინარე პროცესებს საარჩევნო კამპანიებთან დაკავშირებით. ამჯერად ჩავთვალე საჭიროდ ჩემი გულშემატკივრობა გამოხატო ეროვნულიდან მომავალ ჭეშმარიტ თავისუფალ საქართველოს ლიდერებზე განსაკუთრებით და ამჯერად ჩემი გულშემატკივრობა და მხარდაჭერა მინდა გამოუცხადო არამარტო ჩემი, მთელი ემიგრანტების მხარდაჭერა, ვინაიდან ჩვენ დაბრუნებულებს, რომელსაც ძალიან რთულ პირობებში გვიწევს აქ ყოფნა და მუშაობა და გაძლება საკუთარი ოჯახების დატოვება და შორეულ ქვეყანაში იმისთვის არსებობა, რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში არ არის შესაბამისად ის ეკონომიური პირობები, რომ სასურველი არ გახდეს შესაბამისად სხვა ქვეყანაში წასვლა და მუშაობა. აი სწორედ ამიტომ ამ გულის ტკივილით, აი ასეთი ეკონომიური დონის დაცემით და ძალიან დაბალი დონის განათლების პირობებით, ჯანდაცვის ფორმით და ბევრი სხვადასხვა სტრუქტურული მდგომარეობის ნოლზე დაყვანის გამო გულის ტკივილით ვამბობ და უერთდები ამ საარჩევნო ქართლში ჩამბულ კამპანიას და განსაკუთრებით იმ პარტიას, რომელ პარტიაზეც ძალიან შემტკივა გული და მინდა მთელი გულითადი გულწრფელობით გულშემატკივრობა გამოუცხადო თავისუფალ საქართველოს, რადგან მე ვარ ქართველი და მინდა ნამდვილად თავისუფალ საქართველოში ვიცხოვრო და იცხოვროს ჩემმა მომავალმა შვილებმა და თაობებმა. ასევე მაქვს დიდი პატივი, რომ შესაბამისად თქვა ხმამაღლა, რომ დღეს თავისუფალი საქართველოა ის პარტია, რომელსაც შეუძლია ქვეყანაში წამოწიოს ბევრი სხვადასხვა ჩავარდნილი და ჩაძირული მდგომარეობა, თუნდაც პირველი, რაც ყველაზე აუცილებელია, ეს არის განათლება, რომელიც ამჯერად ჩვენ ძალიან დაბალი დონის ამ კუთხით, რომ ბევრი რამ შეჩერებულია და შესაბამისად არის ძალიან ასახორცინებელი და აქედან გამომდინარე ის იდეები, რომელიც შესაბამისად ამწუთას თავისუფალ საქართველოს მაჟორიტარ კანდიდატს, ხობი, სენაკი, ფოთის მაჟორიტარ კანდიდატს, წარდგენილ, ერუდირებულ, განათლებულ, სრულიად ჩამოყალიბებულ, ჭკვიან ადამიანს, რომელსაც შესწევს იმის უნარი, რომ ეს მდგომარეობა აქ, ამ ადგილას, ზუსტად ისეთი გახადოს, როგორიც უნდა ნატრულობს მომავალი თაობა და არ იფიქრებს ქალაქიდან გაქცევას სხვა ქალაქში და იქ საარსებო წყაროს პოვნას, სწორედ ასეთი დროული ბრწყინვალე გადაწყვეტილება არის მიღებული და დაყენებული ქალბატონი თამარის სახით. თამარ ფაჩულიანი სწორედ ის ადამიანი არის, რომელიც შექმნის, განავითარებს, ჩამოაყალიბებს და მხოლოდ არ იტყვის და გააკეთებს. ეს არის ის ადამიანი, რომელსაც შესწევს ჩამოაყალიბოს ის პრიორიტეტები და წარმოაყენოს შესაბამისად ის მდგომარეობა, რაც ამწუთას აწუხებს თუნდაც ფოთს, სენაკს, ხობს და იმ ადამიანებს, იქ მცხოვრები ახალგაზრდებს, რომელსაც სული გაურბის, საწავიდეს, რომ იქ არაფერი არ არის. ეს ნამდვილად არ არის კარგი წყნარი თავისუფალი საქართველო. სწორედ რომ ასეთი მომავალი, ასეთი საქართველო მინდა ჩემ შვილებს, ჩემს ოჯახს, ჩემს მეგობრების შვილებს და მომავალ თაობებს დახვდეს და თუნდაც მე, როდესაც დაბრუნდები და შესაბამისად მშვიდად დამეძინოს და გამეღვიძოს, მშვიდად შევხედო იმ განათლების სტრუქტურას, სადაც გაიზრდებიან და ისწავლიან უკეთესად ბავშვები და შესაბამისად ჩამოყალიბდება მომავალი თაობა განათლებული. სწორედ რომ აქედან გამომდინარე ვიტყვი, რომ ნამდვილი, დროული და ჭეშმარიტი გადაწყვეტილება არის ასეთი კანდიდატის წამოყენება. მივესალმები, გულშემატკივრობ, მთელი სულითა და გულით უსურვებ წარმატებებს ხობის სენაკი ფოთის მაჟორიტარ დეპუტატს ქალბატონ თამარ ფაჩულიას. ქალბატონო თამარ, თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელიც შესაბამისად ყველაფრის გაკეთებას შეძლებთ და მხოლოდ არ დაჯდებით ზოგიერთივით პარლამენტში მთელი წლის განმავლობაში, რომ ხმას არ იღებს და არაფერს არ აკეთებს. აი ასე ვიცი, რომ ნამდვილად არ იქნებით. მე ამის დიდი გამოცდილება მაქვს თქვენთან მუშაობის დროს, ბევრი რამის შესწავლის დროს, ბევრი რაღაცების და ბევრი სხვადასხვა იდეების გაზიარების დროს. თქვენ ხართ ადამიანი, რასაც გულითადად დაისახავთ, მიზნობრივად გაიაზრებთ და შესაბამისად მის შედეგსაც დადეთ. სწორედ რომ დროული გადაწყვეტილება, დაგიჭიროთ მხარი და გულშემატკივრობა გამოგეხატოთ, ვინაიდან თქვენ ამას ნამდვილად იმსახურებთ.
თქვენ ხართ საპატიო, ნამდვილად ღირსეული კანდიდატი, ქალაქი ფოთის, ხობისა და სენაკის მაჟორიტარი კანდიდატი, რომელიც შესაბამისად წარადგინეს და გისურვებთ წარმატებებს. უფალი ქფარავდეთ, ღმერთი ქფარავდეთ და ყოფილიყავით მუდამ საწინაოდ, მუდამ გახარებული, ვინაიდან თქვენი წარმატება ჩვენი თითეული ადამიანის წარმატება არის, ვინაიდან თქვენი წინსვლა ჩვენი თითეული ადამიანის იმედია. ღმერთმა მშვიდობა მოგცეთ. Thank you.